USAID-მა საქართველოს მთავრობასთან ერთად ჰიდროგენერაციისა და ენერგეტიკის დაგეგმის ახალი პროექტი დაიწყო. პროექტი საქართველოს ჰიდროენერგეტიკული ბაზრის მოდელი 2015-ის დოკუმენტის შემუშავებას და ქვეყნის გრძელვადიანი ენერგეტიკული სტრატეგიის შექმნას ითვალისწინებს. პროექტის მიზანია საქართველოს მთავრობას დაეხმაროს ადგილობრივ ბაზარზე წარმოებული ელექტროენერგიის იმპორტში და საქართველოს ენერგეტიკაში კერძო ინვესტიციების მოზიდვაში. პრეზენტაციას ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ვალიშვილი და USAID-ის დირექტორობის მოვალეობის შემსრულებელი როი პლაკნეტი დაესწრო. Модельზე მუშაობა 2014 წლის ბოლოს დასრულდება. მე მაქვს იმის რომ აი ამ ერთწლიანი სამუშაო პერიოდის განმავლობაში ჩვენ უკვე საკმაოდ კმედითი სახელმძღვანელოები გვექნება, როგორც ენერგეტიკის დარგს, ასევე ყველა დაინტერესებულ მხარეს, რომელიცაც შეხება აქვს ენერგეტიკის სექტორთან და საკმაოდ კარგად დაგვისახავს იმ სამაულო გეგმებს, რომელიც უნდა განხორციელდეს უკვე მომავალი წლების განმავლობაში. დღევანდელი ჰიდროელექტროენერგიის პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის ქვეყანას დაეხმარება მოიზიდოს საქართველოს ჰიდროენერგეტიკაში ინვესტიციები და შეიმუშაოს ქვეყნის გრძელვადიანი ენერგეტიკული განვითარების სტრატეგია. USAID პროექტზე 3 წლის განმავლობაში იმუშავებს.